მოგესალმებით ჩემი სახელი ანიქსონა და დღევანდელ ვიდეოში მე ისევ გადავიღებ Minecraft Survival-ს. თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. როგორც იცით, წინა ვიდეოში, ვინც არ იცით, წინა ვიდეოში გავიკეთე აი ეს არმორი, ოღონდ არ დამიკაფთია, მერე ვიდეოს გარეთ დავქრავთე. მე მგონი ცოტა ხანი დაგვიცავს რა. და კი დავიწყოთ. ამ რკინის ტანსაცმლის გარდა კიდე გავაკეთე NVD, ყველა საჭირო რაღაცა არის. და დღევანდელ ვიდეოში უნდა გავაკეთოთ ფერმა, ნუ მოსავლის ფერმა. აქვს მაგ კარტოფილი. მეტია კარტოფილის მეტი არა მაქვს და ეს მექნება კიდე საშოვნი. Wheat. და კარტოფილია მე მგონი კი, ავიღოთ რატომაც არა. რაღაცა მახსოვს, ჩვენ ხეებიც მაქვს მოპოვებული რამოდენიმე. ხო და წავიდეთ ეხლა ჩვენ სადაც გავაკეთებთ იმას. ვა, ახლოს შევედი. იმას, სადაც გავაკეთებთ ფერმას. ჩვენ, აუ, ის მინდა სამი ცალი რკინა გვინდა უცებ. ის რო გავაკეთო ვედრო. ოპა, მეგობრებო, რკინები შეგვხვდა ძლივს და იმედია სამი ცალი იქნება, მაგრამ ორი ცალია. აუ, კაი რა. მეგობრებო, რაღაც გამოქვაბული კი ვნახე, მაგრამ რკინა, ოპა, რკინა, მეგობრებო. რკინები, კაია. ვაიმე, რკინა გამოვკვდი. კაი, აბა გავაქციო და ცოტა ბევრი რკინა რომ მოვიპოვოთ, არ შეიძლება? ყოველთვის ჩამოსვლა რო არ მოგვიწიოს. აუ, ოუ, ოუ, ეს რა გამოქვაბული გავაზრე. კაი, ავედი ზემოთ. აქ შემდეგში ჩამოვალ. მოკლედ, ჩვენი რკინები მაინც ვიპოვე. აი ეს ქუალებიც ავიღოთ. სამი, ოთხი ცალი რკინა მაქვს, შემდეგ აქ ჩამოვალ დაიმონტები რა. დავაი, აი, ის რკინები ვიპოვეთ რა. აი ეს ქუალები გვინდა ბევრი. ოპა, თან ლეველებიც მემატება, კაია, კაია. კაია, მეტი აღარ გვინდა, წავიდით. ჩვენ ჩამოვედით აი აქედან. აი ავედით აბა. მეგობრებო, სახლში რო ავალ დაგიბრუნდებით. ეხლა ღამდება, თან დაბლა კიდე არ ჩავსულვარე. აი, ავედით სახლში, ეხლა ღამდება კაკრას. აი ესე. ჩვენ რკინები გამოვწვათ. აუ, კატა უნდა მოვითვინიერო. კარგით, მეგობრებო, ჩვენი რკინების არ მიწובה, თქვენ არ გავიტიეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება, თუ ეს ვიდეო ავა ორ ლაიქზე, ხვალვე გამოვა მესამე ეპიზოდი. ეს რა მალე წვავს რკინებს. კაი, ბაქეთიც გვაქვს. და მოკლედ. ოღონდ, რამ არ მინდა, აი. ჩვენ ბოუ კი არა და ის გავაკეთოთ ეხლა თოხი, ანუ ჰო. ორი სამი გავაკეთო და წავედით. აუ, ხო, ხობეების გასაკეთებელი მაქვს. ხობეებიც გავაკეთოთ. მამენ ხობეები არ უნდა. ე, კატა. აი, წავედით. ის წავიღოთ რა თქმა უნდა წყალი. პატარა ზომბო გამეცალე. კაი. ჩვენ ფერმას ვაკეთებთ აი აქ. ეს გავასუფთავოთ. მამე, ობა დამიგდეს, კაი, აი ესე გავასუფთავოთ. ძალიან თიდის გაკეთება მინდა. მე წვალება რო არ მომიწიოს რა. 2000 years later. Всё, მეგობრებო, ჩვენი შუგარქეინების ფერმა ესეთი გამოვიდა და ჩვენი მოსავლის ფერმაც აი ასეთი გამოვიდა და მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ დროს დალაიქება, ახლის გამოწერას წერს გააქტიურება და ახლა კი დროებით.